მოგესალმებით, ეს არის თავისუფალი ტრიბუნა მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის ხაშურის საკრებულოს წევრი ლაშა მესხი. მოგესალმებით ბატონ ლაშა. მადლობას გიხდი ჩვენთან სტუდიაში მომზადებისთვის. დღეს ძირითადად ხაშურზე ვისაუბრებ ჩვენ, ვინაიდან თქვენ ხაშურის საკრებულოს წევრი ხართ. ზოგადად ვიცით, რომ ძალიან ბევრი პრობლემა იყო წლების განმავლობაში და ადგილობრივი მოსახლეობა ინტენსიურად საუბრობდა რამდენიმე კონკრეტულ პრობლემაზე. ეს იყო სტიქიური ნაგავსაყრელები, გარგანათება, წყალმომარაგება, ტურისტული ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ბუნებრივია, ყველა პრობლემას ვეცდებით, რომ ესე დეტალურად შევეხოთ, მაგრამ ზოგადად რა მდგომარეობა არის ამჟამად ხაშურში და დაუშვათ რა შეიცვალა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ, მას შემდეგ რაც საკრებულოში ახალი დეპუტატები მოვიდნენ. მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავია, ზოგადად შეიძლება ითქვას თამამად და დაჯერებით, რომ არის ბევრად უკეთესი სიტუაცია, მაგრამ არა იმდენად უკეთესი, რომ არათუ მოსახლეობა საკრებულოს წევრებიც კმაყოფილი ვიყოთ არსებული სიტუაციით. რამდენიმე სახის პრობლემა არის, ისევე როგორც ნებისმიერ მსგავსი ტიპის მუნიციპალიტეტში, მათ შორის ჩვენთანაც. ძირითადად თქვენს მიერ ნახსენები პრობლემები, ეს არის პრობლემები, რომელთა გადაწყვეტა მოითხოვს არამარტო დიდ თანხას და დროში არის გარკვეულწილად გაწელილი, არამედ მოითხოვს, ეს არის პრობლემები, რომელთა გადაჭრა წარმოუდგენელია და შეუძლებელია მუნიციპალიტეტისა და მოსახლეობის თანამშრომლობის გარეშე. მაგალითად, ნაგავსაყრელებს თუ ავიღებთ ამ კუთხით, მუნიციპალიტეტმა შეძლო ის, რომ შევისყიდეთ ახალი თვითმცლელი მანქანა, რომელიც საკმაოდ ძვირი სიამოვნება, საუბარია რამდენიმე ათეულ ათას ლარზე, 150 ათას ლარზე დაახლოებით. შესყიდვის პროცესში არის სანაგვე ურნებიც, ამ შემთხვევაში საუბარია როგორც დიდი ურნები, ასევე პატარა ეგრეთ წოდებული პლასმასის ურნებიც. ამ კუთხით შეძლების დაგვარად არსებული IP ხაშურ სერვისი გეოგრაფიული მდგომარეობიდან გამომდინარე არსებული დასახლებების უმრავლესობა ვცდილობთ, რომ კვირაში, სულ მცირე კვირაში ერთხელ მაინც მივაწოდოთ აღნიშნული სერვისი, თუმცა რაც შეეხება მაგალითად ტურისტულად საინტერესო გეოგრაფიულ ობიექტებს, მაგალითად ისეთებს, როგორც არის ხაშურის მუნიციპალიტეტში არსებული კურორტი სურამი, ასევე უფრო ნაკლებად დაუშვათ კურორტი ქვიშხეთი ან კურორტი ხცისი. სურამთან დაკავშირებით ვცდილობთ, რომ აღნიშნული მომსახურება, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც მოსახლეობა აქტიურად იღებს დამსვენებას და უწევს მათ მომსახურებას, აი ამ პერიოდში ვცდილობთ, რომ არსებული რესურსის გათვალისწინებით მაქსიმალური მომსახურება გაუწიოთ ჩვენს თანამოქალაქეებს. თუმცა ამ კუთხით არის სფერო, რომელ რა ნაწილშიც მოსახლეობა ვერ უზრუნველყოფს იმ დონის თანამშრომლობასაც, რაც საჭიროა. როდესაც საუბრობთ სტიქიურ ნაგავსაყრელებზე, სტიქიური ნაგავსაყრელები იქმნებოდა არამხოლოდ განუნილი 20-25 წლის მანძილზე, მაშინ როდესაც მსგავსი სახის მომსახურება ეწეოდა მაგალითად მარტო ქალაქის ან დაბის ტიპის დასახლებებს, არამედ ისინი იქმნება ასევე უახლოესი 1-2 წლის განმავლობაშიც. გვაქვს შემთხვევები, როდესაც მაგალითად ამა თუ იმ დასახლებასთან არსებული სტიქიური ნაგავსაყრელი მუნიციპალიტეტმა გაიღო სახსრები, ერთგვარი პიარ აქციაც მოეწყო დასუფთავების კუთხით, იმ მომენტისთვის არსებული მასა იქ არსებული, რაც არის, გადავიდა ხაშურის ნაგავსაყრელზე, თუმცა რაღაცა პერიოდის შემდეგ იქ სტიქიური ნაგავსაყრელი აღმოჩნდა ისევ. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს მოსახლეობის რაღაც ნაწილში არის ჩვენ, ხო, სამწუხაროდ მასი არის. ერთი კუთხე შეიძლება ამისი გამართლება იყოს ის, რომ კი კვირაში ერთზე მეტი სიხშირით ნამდვილად ვერ ვახერხებთ დასახლებულ პუნქტებში, მითუმეტეს სოფლის ტიპის დასახლებებში სერვისის მიწოდებას, თუმცა ეს ნამდვილად არ არის იმის თქმის საფუძველი, რომ მაგალითად მოსახლემ არ გამოიჩინოს კეთილნება და ყოველდღიური დაუშვათ იგივე ნაგავი ტომარაში უზრუნველყოს შეგროვება და კვირაში ერთხელო ჩამოვლის ტომრით გადაყაროს რა. რაც შეეხება გარეგანათებას, გარეგანათების კუთხით მუნიციპალიტეტში პრობლემები არის, არის რამდენიმე დასახლება, სადაც საერთოდ მაგალითად შუქიც კი არ იყო გაყვანილი. ერთ-ერთი არის ასეთი სოფელი ღართა, სადაც მოხერხდა ის, რომ წლების მანძილზე, რომ საერთოდ იქ ელექტროენერგიაც კი არ გადიოდა სარტყელა და ღართა, იქ მოხერხდა ენერგოპროსთან თანამშრომლობის შედეგად
თანამონაწილეობის პრინციპის საფუძველზე მოხერხდა ელექტროენერგიის გაყვანა გარეგანათების მონტაჟით. გარეგანათების კუთხითაც არის პრობლემები, რომელიც სადაც მუნიციპალიტეტი ვერ წყვეტს რესურსების სიმწირის გამო და ასევე არის პრობლემები, რომლებიც სამწუხაროდ იქმნება ისევ და ისევ ჩვენი მოქალაქეების დაუდევრობის გამო. Am კუთხითაც თანამშრომლობა დაუდევრობა რა შეგამოიხატება? დაუდევრობა მაგალითად გამოიხატება იმაში, რომ მოყვარული მიზანში სროლის მოყვარული პირები სრიან სხვადასხვა საშუალებებს, მაგალითად გარეგანათების ფარნებს და მისი მაყურებელი უფროსი თაობა ხმას არიღებს უმრავლესობა ერთეული გამონაკლისების გარდა ხმას არიღებს და არავინ არ ეუბნება, რომ ის რო ფუჭდება, სწორედ მის მიერ გადახდილი თანხიდან ფინანსდება ისევ, ეს მისი ხარჯია, მისი გაღებული თანხა და სამწუხაროდ გამოდის ისე, რომ მის გადახდილ თანხას თვითონ მოქალაქე არ უფრთხილდება, ვექცევით ხშირ შემთხვევაში დაუდევრათაც, ამის გათვალისწინებით მუნიციპალიტეტსაც არსებული შეზღუდული რესურსის გათვალისწინებით ვერ ახერხებს აღნიშნული პრობლემების ხშირად დროულ და ეფექტურ მოგვარებას. საკრებულოს კუთხით დღეს არსებული საკანონმდებლო რეგულაციებიდან გამომდინარე სახეზე გვაქვს შედარებით ძლიერი გამგებლის და მერის ინსტიტუტი და შედარებით სუსტი საკრებულოს ინსტიტუტი. Am კუთხით საკრებულო ცდილობს იმას, რომ მოახერხოს და მონაწილეობა მიიღოს არამხოლოდ პრობლემათა იდენტიფიცირებისა და გადაჭრის გზების ძიებაში, თითოეული სამაჟორიტარო ოლქის წარმომადგენელი მაქსიმალურად არის ჩართული ამ კუთხით, განსაკუთრებით როდესაც ეს ეხება სოფლის მხარდაჭერის პროგრამით გამოყოფილი თანხების განაწილებაში და სოფლისთვის პრიორიტეტული პრობლემის გადაჭრის გზებზე. ამ კუთხითაც ასევე საუბარი არის კონკრეტული შემთხვევების გათვალისწინებით საკრებულოს მიერ გაკეთებულ სხვა ძირითადად ჩვენი ფუნქციიდან გამომდინარე ძირითადად კანონქვემდებარე აქტით რეგულაციის გზებზე, რომ მაქსიმალურად სივრცე სამართლებრივი რეგულაციისა საკრებულო მაქსიმალურად შექმნას იმისთვის, რომ პროცესი პრობლემის გადაჭრის, იდენტიფიცირების, გადაჭრის, დაფინანსების იყოს გამჭვირვალე, ყველასთვის ხელმისაწვდომი და დაინტერესებულ პირსურვილის შემთხვევაში არ შეექმნას სამართლებრივი წინაღობები იმისთვის, რომ მისთვის სასურველი ინფორმაცია ამა თუ იმ პრობლემასთან დაკავშირებით მიიღოს. კომუნიკაცია როგორი არის? რამდენად ინტენსიურად მიმდინარეობს კომუნიკაცია ამ სამრგოლ შორის საკრებულო, გამგეობა და მერია? ხაშურთან დაკავშირებით ჩვენ სახეზე რეალურად გამგეობა და საკრებულო ყავს და მათ შორის კომუნიკაციის ნაკლებობა ნამდვილად არ არის. არის გარკვეული სახის ხარვეზები და ეს ხარვეზები ბუნებრივია, ობიექტურია, ხშირად შეიძლება მეგობრები მით უმეტეს არ უნდა იყოს წესით ეს ორგანო, შეიძლება მეგობრებს შორისაც იყოს რაღაცა სახის ხარვეზები ურთიერთობაში. ამ სახის ხარვეზები ნამდვილად არის და ეს არ არის მარტო დავუშვათ ხაშურის თვითმმართველობის ორგანოებისთვის დამახასიათებელი, აღნიშნული ხარვეზები ნებისმიერ ორგანოშია. თუმცა მთლიანობაში თუ შევხედავთ ერთიანი სურათით, ერთიანი მიდგომით, განმელმა წელიწადნახევარმა აჩვენა, რომ ურთიერთობა არის კარგი, თუმცა მე ვიტყოდი, რომ საკრებულოს მეტად მონდომების შემთხვევაში შესაძლებელია ამ ურთიერთობის ხარისხის გამოძიებება. Ანუ ამ შემთხვევაში საკრებულომ უნდა იყოს ჩაღოს, ხო, შეიძლება ასე ვთქვათ. კი ბატონო, ბატონო ლაშა, თქვენს ანგარიში, რომელიც გასული წლის საქმიანობას ეხება, არის აღნიშნული, რომ თქვენ ხარი დაუჭერეთ მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას და ძალიან საინტერესო არის რა პროექტები განხორციელდა ხაშურში, ან დაუშვათ რა იგეგმება და მომავალში წლის ბოლომდე რა იქნება. Zogadat tu gavithvalitsinebt imas tu ra saxsrebit chouzlia municipalitets kapitaluri proektebis ganxortseleba es aris ziritadad sami saxis dafinanseba ertia soplis programa meori aris municipaluri ganutarebis fondidan migebuli tanxa da mesamia sakutari saxsrebidan raime saxis kapitaluri proektis dafinanseba ამ კუთხით სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში რეალურად მაშინ მოქმედი რეგულაციებით საუბარია 2015 წელზე. ამ ასეთ შემთხვევაში საკრებულოს არ ქონდა რაიმე სახის არსებითი ფუნქცია, ის უბრალოდ იწონება და ამ კუთხით საკრებულოს წევრების მონაწილეობა გამოიხატა მხოლოდ და მხოლოდ იმაში, რომ მით უმეტეს თავიანთ საარჩევნო ოლქში დასაგეგმ პრიორიტეტების გადაჭრის გზებთან დაკავშირებით კონსულტაცია ქონდათ, იყვნენ ჩართული, ვიყავით ჩართულები ამ კუთხით. ძირითადი მხარდაჭერა
ინფრასტრუქტურების კუთხით მაგალითად გამოიხატა ის, რომ შევძელით შარშან და ნაწილობრივ წელს ქალაქ ხაშურში არსებული სკოლამდელი დაწესებულებების კაპიტალური რემონტი მუნიციპალური განვითარების ფონდის დახმარებით. ეს მოიცავს მთლიანობაში დაახლოებით 6 ბაქს, რომელსაც სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა, არა მარტო კაპიტალური, ანუ შენობის სრულად რეაბილიტაციის კუთხით, არამედ ინფრასტრუქტურულადაც, რაც გულისხმობს არა მარტო ნივთებს, სათამაშოებს თუ სხვადასხვა სახის სხვადასხვა დანიშნულების მქონე ნივთებით უზრუნველყოფას ბაღების, არამედ მათი ეზოების თუ სხვადასხვა სახის ატრაქციონებით უზრუნველყოფას შესაძლებლობის ფარგლებში მაქსიმალურად. რაც შეეხება მუნიციპალიტეტის ამ კუთხით აღსანიშნავია ასევე ამ კუთხით აღსანიშნავია ასევე ქალაქ ხაშურში ეგრეთ წოდებული ხიდგადაღმა ტერიტორიაზე ორი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ქუჩის სრული რეაბილიტაცია, რაც გულისხმობს იმას, რომ იმ ქუჩაზე არის სხვადასხვა მიწისქვეშა კომუნიკაციები და შემდეგ მოხდა მასზე მისი ასფალტირება. წელს მაგალითად იგეგმება და უფრო გამოვა, ალბათ ვიმედოვნებთ, რომ გამოვა სათადარიგო შემოვლითი გზის რეაბილიტაცია ხაშურში. ეს ამ ქუჩის არსებობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც სხვადასხვა სადღესასწაულო დღეებთან დაკავშირებით ხდება მოსახლეობის გადაადგილება აღმოსავლეთიდან დასავლეთის მიმართულებით ან სამხრეთ საქართველოს მიმართულებით. ამ კუთხით არც თქვენ ქონდა თუ არა ბედნიერება გამოგეცადა ცაცობები, მაგრამ ამ კუთხით ბოლო რამდენიმე წელია, როდესაც ფიქსირდება არსებული ინფრასტრუქტურის ხარვეზების გამო, იმიტომ რომ მაშინ როდესაც ეს გზები დაიგეგმა გაკეთდა, სხვა დინებაზე იყო გათვალისწინებული სხვა რაოდენობაზე, დღეს სხვა რაოდენობაა ტრანსპორტის. ამიტომ ფიქრობთ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი საშუალება იმისა, რომ თუნდაც მაგალითად ქალაქის მონაკვეთზე ცაცობებს ადგილი არ ქონდეს ამ დროს. სხვა თემებთან დაკავშირებით რაც არის, ეს არის დაბასურავში. ბატონო, შეიძლება ვიდრე სხვა თემებზე გადავალთ, მაყურებელი გვიკავშირდება ხაშურზე, აქვს მას კითხვა. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ? გამარჯობა. მოგესალმებით, გისმენთ? ბატონო ლაშა, თქვენთან მაქვს ასეთი შეკითხვა. კი ბატონო. ის გზის სადგურს როდის ეშველება რამე, რომ ზამთრის პერიოდში საერთოდ არ შეიძლება იქ? ეს არის კაცერი, რომელსაც აქვს დამტრეული ფანჯრები და შიგ გაუსადგლისი მდგომარეობა. თვითონ წარმომადგენლები არიან სითბოში, გარეთ შემსვლელები კიდე გაკინულები. რას მეწვით ამასთან დაკავშირებით? მადლობა ზარისთვის. სამწუხაროდ, ქალბატონო, რა გითხრათ, რით გაგახაროთ? ეს არის ობიექტი, რომელიც მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არ არის. ეს არის ობიექტი, რომელიც ეკუთვნის რკინიგზას, შპსრ რკინიგზას. კი, სასურველი ალბათ ამ კუთხით არსებული რეგულაციების ფარგლებში მუნიციპალიტეტმა ეაქტიუროს და უშუალოდ შეიძლება ბიუროკრატიის გამოყენებითაც, რაც გამოიხატება ოფიციალური წერილობით მიმართვით თუ პირადი ურთიერთობებით, შევძლოთ როგორმე იქნება რკინიგზა და ვაინტერესოთ აღნიშნული ობიექტის კეთილმოწყობით, თუმცა რაიმე სახის ბერკეტი, რომელიც საშუალებას მოგვცემდა გარდა ამ არაპირდაპირი გზებითა მივსულიყავით იმ შედეგამდე, რომ ეს ობიექტი კეთილმოწყობილი იყოს, ნამდვილად არ არის. რაც შეეხება სადგურის, ასე ვთქვათ, მიმდებარე ტერიტორიას, ისიც არსებული რესურსის გათვალისწინებით შეძლების დაგვარად არის კეთილმოწყობილი. თუმცა უშუალოდ შენობას, რაც შეეხება ბაქანს, რაც შეეხება შენობის შიდა ინფრასტრუქტურას, რაც შეეხება სამწუხაროდ ამ კუთხით ნამდვილად ხელფეხშეკრულნი ვართ, ოფიციალურად სამართლებრივი ბერკეტების გარეშე ვარ დარჩენილი, იმიტომ რომ ეს რკინიგზის საკუთრებაა, მას უნდა კონდეს ინტერესი მოუაროს, კომერციულად გამოიყენებს თუ სხვას მიაქირავებს, თუ ეს მისი გადასაწყვეტია თავიდან ბოლომდე და რაიმე სახის საშუალება, რომ ყოველივე რაიმე დადებითი ზეგავლენა მოახდინოთ ამ საკითხის გადაჭრაზე, ნამდვილად არ გვაქვს. ინფრასტრუქტურულ პროექტებზე საუბრობდით, ვიდრე გავაგრძელებთ კიდევ ერთი მაყურებელი გველოდება. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. სამწუხაროდ, რატო? ალო. მოგესალმებით, გისმენთ? რატო გავხსნა ხაშური სამსადენი, ქარელის საზღვრიდან მიმავალი 19 კილომეტრიანი, ახალი გაკეთებული 20-30 წლის წინ. მადლობა.
Zogadat, წყალმომარაგება ეს ის თემა, რომელიც ძალიან ბევრ მუნიციპალიტეტს და მათ შორის ხაშურსთვისაც საკმაოდ მტკივნეულია. Ეს იმ ფონზე, როდესაც სამწუხარო გარემო პირობების გათვალისწინებით უკანასკნელი წლების მანძილზე ხშირია მოსახლეობის საკუთრებაში არსებული კერძო ჭების დაშრობა. ამიტომ ამ კუთხით, წყალმომარაგების კუთხით, ნამდვილად პრობლემა დიდი არის. რაც შეეხება კონკრეტულად იმ მიმართულებას, რომელზეც ბატონი საუბრობდა, სიმართლე გითხრათ, ამ წუთში მე რაიმე სახის ინფორმაცია სამწუხაროდ ვარ ფლობ და ვერ გაქცემთ რაიმე დამაჯერებელ ზუსტი მონაცემებით გამყარებულ ინფორმაციას, თუმცა მეორე კუთხით შემიძლია გითხრათ ის, რომ აზიის განვითარების ფონდის ბანკის დაფინანსებით არის ტენდერი, რომელიც მაისის ბოლოსთვის უკვე უნდა დაიდოს, რაც გულისხმობს ქალაქ ხაშურსა და დაბა სურამში მოსახლეობის გამრიცხველიანებას, გაწყლიანებას. ამ კუთხით წინა მოსამზადებელი სამუშაოები მეტნაკლებად გაკეთებულია იმ თვალსაზრისით, რომ გარდა ხაშურთან ახლოს რბონის წყალსადენისა შეიქმნა რამდენიმე ობიექტი წყალსადენის რეზერვუარისთვის, იმისთვის რომ მოხდეს მოსახლეობის მოთხოვნების დაკმაყოფილება, ვერ გეტყვით და არ გეტყვით იმას, რომ პირველივე დღეებში ან შეიძლება დავუშვათ ერთი წლის თავზე უზრუნველყოფილი იქნება მოსახლეობის მოთხოვნათა დაკმაყოფილება 24 საათის მანძილზე, თუმცა იმას ნამდვილად გეტყვით ყოველდღიური გრაფიკის გათვალისწინებით, აქაც ისევ და ისევ არსებული ბუნებრივი რესურსის მოცულობიდან გამომდინარე, ნამდვილად იქნება იმის შესაძლებლობა, რომ მოსახლეობის ნაწილმა კონკრეტული გრაფიკის გათვალისწინებით იცოდეს და მოიხმაროს, გამოიყენოს ეს წყალმომარაგების სისტემა. სოციალური რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, გადაცემის მეორე ნაწილში განვაგრძობთ საუბარს მაყურებელ შევავსებთ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართოთ, ჩვენ სულ მალე დაუბრუნდებით ეთერში. საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი და მეორე არხი ახალ სატელიტურ პლატფორმაზე გადის. სატელიტი AzerSpace 1. მდებარეობა აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11,095 მეგაჰერცი. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლოთა გადაცემის სიჩქარე 27,500 მეგაბიტი წამში. კორექციის კოდი PECRATE 5+6. დაიწყო თუ არა საქმე? პირდაპირ ეთერში მე შეგასწრებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. ჩვენი სტუმარი არის ხაშურის საკრებულოს წევრი ლაშა მესხი. ძალიან აქტიურია ხაშურის მოსახლეობა, ისევ ზარი გვაქვს. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. გისმენთ. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონი ლაშას. ხაშურის საკრებულოს წევრია, როგორც ვიცი. ძალიან აქტიური წევრია, ძალიან ვიცი და უბრალოდ ერთი შეკითხვა მინდა, ზოგადად ახსენა, რომ ხაშურის საკრებულო და გამგეობა თანამშრომლობენ ერთმანეთს და აქტიურად გვაქვს თანამშრომლობა ერთმანეთშია, მაგრამ მაინტერესებს ერთი შეკითხვა, თქვენ ბატონო ლაშა, თუ შეგიძლიათ რომ გაგცეთ პასუხი. ვიცით, რომ ახლახანს იყო ხაშურში ინიცირებული იყო ერთ-ერთი პროექტი. სამართლებრივ ლაქში ინიცირების უფლება არ მიწევს ხაშურის გამგეობის საკრებულო წევრს. რასთან დაკავშირებით იყო, თუ შეგიძლია თქვენ ბატონო ლაშა აღიხსნა და თუ თქვენ მიგაჩნიათ სამართლიანმა ზუსტად ის პროცესი, რაც იყო ხაშურის ბიუროს მიერ გაკეთებული, ამოღებული რო იქნა ფისტეს ბიგიდან ის საკითხი. დიდი მადლობა ზარისთვის. ესე იგი, მე შორეულ სალავს ვეთყვი ბატონ ილია კაპანაძეს, რომელიც ფლევის სამაჟორიტარო ოლქიდან ხაშურის საკრებულოს წევრი ასევე დამოუკიდებელი წევრი. მე ჩემ მოსაზრებას დავუმატე ასევე ისიც, რომ სასურველია თქო რაღაცა კუთხით საკრებულო მოინდომოს უფრო მეტი, რომ ამ ურთიერთობის ხარისხი გაუმჯობესდეს. ეს მონდომება თითოურზეც არის დამოკიდებული და მთლიანად ორგანოზეც. რაც შეეხება კონკრეტულად მაგ შემთხვევას, მე როგორც ვიცი, თქვენ როგორც სხვა შემთხვევაში სამართლებრივი პერკეტებით ცდილობთ,
მაგალითად ერთხელ ძალიან წარმატებულადაც, როდესაც სასამართლო გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში თქვენ სასარგებლოდ იქნა გამოტანილი, ფიქრობ, ესეც ერთგვარი სამართლებრივი კულტურის დამკვიდრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი საქმეა, იმიტომ რომ არის თემები, რომელზეც უშუალოდ მონაწილეებსაც კი სწავლა გვიწევს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ რაიმე სახის მემკვიდრეობა, ინსტიტუციონალური ცოდნა, თვითმმართველობა როგორ უნდა იყოს, ხელმოსლებები როგორ არის, ვირა უნდა გააკეთოს, სამწუხაროდ ეხლა ვიძენთ, შეძენით და სწავლის პროცესში ვარ. სწავლა ჩემზე უკეთესად მოგეხსენებათ გულისხმობს შეცდომებსაც და წარმატებებსაც და კარგია, როდესაც შეცდომებზე მეგვითითებს ისეთ კომპეტენტური ორგანო უფლებამოსილი, რაც თავარია, როგორიც სასამართლოა. ამ კუთხით ძალიან კარგი საქმე კეთება, მე ვფიქრობ, ინსტიტუციური განვითარების თვალსაზრისით. და რა ვიცი, მე მგონი თქვენც ყოფნით ენერგია და არც საკრებულოს სხვა წევრები არიან ნამდვილად მას თქვათ ნებაზე მიშვების მსურველები და ნახოთ, მე ვფიქრობ, ჩვენ თლიანად ერთიანობაში საბოლოოდ 2017 წლისთვის ბევრად უკეთესი მუნიციპალიტეტი გვექნება, ვიდრე ქონდა 2014 წლის ივნისის ბოლოს. ინფრასტრუქტურულ პროექტებს დავუბრუნდეთ ისევ, არ დაასრულეთ თქვენ დაბა სურამზე რა? ხო, ანუ დაბა სურამთან დაკავშირებით არის რამდენიმე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელსაც სამწუხარო და ვერ ვაგვარებთ. ეს არის მაგალითად ლესია უკრაინკისკენ არსებული უნიკალური მოედნის რეაბილიტაცია, რომელიც საკმაოდ დიდთანხებთან არის დაკავშირებული. ამ კუთხით გულდასაწყვეტია ისიც, რომ ყოველ შემთხვევაში წინა ხელმძღვანელობის დროს ფეხბურთის ფედერაცია ნამდვილად არ იყო დაინტერესებული იმისთვის, რომ ეს პრობლემა მაგალითად მოგვარებულიყო. ამ კუთხით სურამში, ისევე როგორც წეგანავთ ქალაქ ხაშურში, პრობლემა არის სასმელი წყალი, პრობლემა არის კონკრეტული დასახლებები უბნების მიხედვით, მაგალითად შესაძლებელია სანიაღვრე სისტემებით, თუმცა თლიანობაში მოხერხდა ის, რომ მაგალითად 9 აპრილის ქუჩა, რომელსაც ასფალტი არ მიკარებია და ახლობით 20 წელია მოასფალტდა სრულიად, ეს არის ტერიტორია, სადაც დამსვენებლებს შეუძლიათ უფრო მეტი კომფორტით გადაადგილდნენ, არამარტო დაუშვათ თავიანთ დაქირავებულ ადგილებთან, არამედ ზოგადად იმ ადგილებისკენ, რომელიც დასასვენებელია და მათთვის საინტერესოა ამ კუთხით. ამის გარდა აღსანიშნავია ის, რომ ეღირსა სურამის რკინის წყალს და მის მიმდებარე ტერიტორიას კეთილმოწყობა. მოგეხსენებათ, რკინის წყალი თავისი სამკურნალო თვისებებით ძალიან კარგი და სასურველია, მით უმეტეს კუჭნაწლავის სისტემით დაავადებული ადამიანებისთვის და ამ კუთხითაც რაღაცა სეგმენტი მოსახლეობისა ნამდვილად ჩამოდის როგორც დამსვენებელი. თუმცა, როგორც თქვით, პრობლემები შეიძლება უფრო მეტია, მაგრამ ნამდვილად არ არის იმაზე მეტი, ვიდრე ჩვენ დაგვხვდა. ამ კუთხით აღსანიშნავია მაგალითად გასული კვირის განმავლობაში სამშაბათ დღეს ამაღლების დედათა მონასტრის, ზოგადად ერთი რამ არის აღსანიშნავი, რომ სურამში და სურამის მიდამოებში არსებული ტყე, ხე-ტყე, რომელთაც ვამაყობ ჩვენთვის სასრული, ეს არის ხელოვნურად ერთი კაცის მიერ გაშენებული, მურვანიშვილის მიერ გაშენებული და ამ კუთხითაც ვცდილობთ, რომ მივიწყებული ტრადიცია მეტნაკლებად აღვადგინოთ და გარემოს დაცვის სამინისტროს დახმარებით, სატყეო სააგენტოს დახმარებით შევძელით ის, რომ გაგვეტყვებინა დაახლოებით 2 ჰექტარზე მეტი ტერიტორია იმისთვის, რომ ამ კუთხით სამწუხაროდ განმილმაწლემა გვიჩვენა ის, რომ ტყის ფართობა რეალურად მოიკლო ცნობილ მიზეზების გამო და ვცდილობთ ამ კუთხითაც რაღაცა შევმატოთ სურამს, როგორც ტურისტულად საინტერესო ობიექტს. ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ ალზე მინდა კითხოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, რომ ადგილობრივი მოსახლეობა აქტიურად საუბრობდა ერთ კონკრეტულ პრობლემაზე. ეს არის საბავშვო ბაღი, რომელიც ფაქტიურად მთელი აი სოფლის მასშტაბით იყო ერთადერთი ბაღი და იყო ძალიან დაზიანებული და მოსახლეობა მაშინ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ითხოვდა საკრებულოსგან რაიმე ხელშეწყობას, თუ მიდის ამაზე ან ფიქრებს შეიძლება რაიმე პროექტები. ამ კუთხით ნამდვილად მასია, რომ ალი თავისი დანიშნულებიდან, ფუნქციიდან გამომდინარე ნამდვილად საჭიროებს იმას, რომ იქ იყოს ნორმალური სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება
თუმცა წარმოვიდგინოთ მესმის ალში მაცხოვრებლისთვის ეს შეიძლება ნაკლები არგუმენტი იყოს, მაგრამ თუ წარმოვიდგენთ, რომ მაგალითად მუნიციპალიტეტში არსებული პირობითად 10 სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებიდან 7 არის ქალაქში და არც ერთი არ ვარგა, პრიორიტეტების დალაგების დროს რა თქმა უნდა ყურადღება და უფრო მეტი მნიშვნელობა შევძინეთ ქალაქს. ამ დროისთვის ქალაქში არსებული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები სრულად რეაბილიტირებულია, უმრავლესობა, აბსოლუტური უმრავლესობა თითქმის. რამდენად საკმარისია მათი რაოდენობა? ზოგადად მუნიციპალიტეტში არ არის ნამდვილად საკმარისი. ამ კუთხით იგეგმება მიმდინარეობს მუშაობა, იმედია შედეგიც ძალიან მალე გვექნება. ქალაქ ხაშურში ეგრეთ წოდებული ღუდის დასახლებაში საბავშვო ბაღის გაკეთება, ეს არის ხაშურებისთვის ცნობილია ჭალის იქითა ტერიტორია. რაც შეეხება ალს, ალთან დაკავშირებით ამ დროისთვის პროექტირება, ზოგადად მისი სრული რეაბილიტაცია დაახლოებით ჩდება 200,000-მდე. ამაში შედის არამარტო შენობის სრული რეაბილიტაცია, არამედ ეზო, კეთილმოწყობა, შესაბამისი ინფრასტრუქტურით აღჭურვა. თუმცა ამ ეტაპზე მაქსიმუმი, რასაც წელს შევეცდებით, რომ აუცილებლად გავაკეთებთ, ეს არის აუცილებლად გაკეთება, ეს არის გადახურვა, ბაღის გადახურვა. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები, ზოგადად ჩვენთვის, ჩვენი ფრაქციისთვისაც, ჩვენი პოლიტიკური პლატფორმისთვის ერთ-ერთი უნიშნელოვანესია, იმიტომ რომ თვლით, რესპუბლიკელები თვლით, რომ განათლება ეს არის ის საფუძველი, რომელიც ქმნის ადამიანის თავისუფლებას, თავისუფალი ადამიანი, თავისუფალი ინდივიდი კი საბოლოოდ ქვეყნის განვითარების და წინსვლის საფუძველია, იმიტომ რომ ამის გარდა არ შეიძლება რაიმე ძალამ, რაიმე მონდომებამ ხელოვნური წინსვლა უზრუნველყოს, იმიტომ რომ ხელოვნური წინსვლის ენერგია ყოველთვის სადღაც სრულდება. განათლებული ადამიანი, განათლებული თაობა, ეს არის ბუნებრივი ძალა, რომელიც არასდროს დაიღლება წინსვლისთვის. ამ კუთხით ფრაქცია რესპუბლიკელები ვცდილობთ, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ არსებული სკოლამდელი დაწესებულებების ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაში, თუმცა გამოვდივართ რა იმ ობიექტური გარემოებები და რომ არსებული რესურსი არის შეზღუდული, ამ კუთხით ვცდილობთ, რომ ეს რესურსი მაქსიმალურად იქნას მიმართული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების. ბაღზე მინდა ერთი დეტალიც დავაზუსტოთ. თქვენ სანგარიში აღნიშნულია, რომ თქვენ არ დაუჭირეთ მხარე ბაღების რეორგანიზაციას და ბაღების გაერთიანების შექმნას. რა იყო ამის მიზეზი და რა სიტუაციაა ზოგადად? ზოგადად ამის მიზეზი ამ კონკრეტული შემთხვევის დროსაც ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების არსებული არადამაკმაყოფილებელი შეიძლება იყოს, მაგრამ არსებული დონის შენარჩუნება და არა მისი გაუარესება, რაც გულისხმობს ასევე იქ ნორმალური და კარგი პროფესიონალური კადრების არსებობასაც. იმ დროისთვის იყო რამდენიმე პრობლემა იმ დროისთვის არსებული, რის გამოც ჩვენ მაშინ მხარი არ დაუჭირეთ ამ პროექტის განხორციელებას. პირველი ეს იყო ნაჩქარეობა, ანუ დაახლოებით თითქმის ერთ თვეში, ისე რომ მიუხედავად იმისა, რომ დაპირება იყო, რომ საკრებულოსთან ურთიერთობა ამ კუთხით უნდა ყოფილიყო, დაჩქარებულად იქნა ფორსირებული მეთოდებით, იქნა ეს ინიცირებულით, წარდგენილით და ასე ვთქვათ, შესაბამისი მსურველების მიერ ხარ დაჭერილი. მეორე ეს იყო ბუნდოვნება არსებული კადრების ბედთან დაკავშირებით. ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ აიპები ზოგადად არსებული მახინჯი პრაქტიკიდან გათვალისწინებით უნდა იყოს დასაქმების ადგილები, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაქსიმალურად უნდა უზრუნველყოთ არსებული კადრების, პროფესიონალი კადრების შენარჩუნება. ამ კუთხითაც იყო ბუნდოვანება, ანუ იმ დროისთვის იყო რამდენიმე სახის გაურკვევლობა, რომლის გამოც ჩვენ თავზე ვერ ავიღეთ პასუხისმგებლობა, რომ გვეთქვა, რომ აიპები უნდა გაუქმდეს და გაერთიანება შეიქმნას, თუ პირიქით გაერთიანება არ უნდა შეიქმნას და უნდა დარჩეს აიპი. ჩვენთვის ეს იყო გაურკვევლობა და აქედან გამომდინარე ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ ამ პროექტისთვის მხარი არ უნდა დაეჭირა, იმიტომ რომ იმ მომენტში გამგეობამ ვერ უზრუნველყო თავისი ფუნქციის შესრულება და სამწუხაროდ ვერც საკრებულომ ვერ უზრუნველყო თავისი ვალდებულების შესრულება
მოეთხოვა და ქონოდა ჩვენი აზრით სრულყოფილი ინფორმაცია და დოკუმენტაცია საკითხთან დაკავშირებით. ბატონაშა, ხაშურის მუნიციპალიტეტის ვებგვერდზე აღნიშნული არის, რომ საქართველოს მთავრობამ მნიშვნელოვან წამოწყებას ჩაუყარა საფუძველი, ეს არის საწარმოო საქართველოში და კონკრეტულად რამდენიმე პროექტი განხორციელდა ხაშურში. აქ საუბარი იყო იმაზე, რომ თქვენი მუნიციპალიტეტიდან წარდგენილი პროექტებიდან დაფინანსდა 16 პროექტი, სულ 21 ბენეფიციარი. თუ შეგიძლია დაგვისახელოთ, რა კონკრეტული პროექტები ან საწარმოებია და ზოგადად რამდენად აქტიური არის ხაშური აი ამ კუთხით? რამდენად წამოვიდნენ ისინი ამ ინიციატივებზე? ამ კუთხით ზოგადად ყველაფერი სიახლისადმი ჩვენი ბუნებიდან გამომდინარე ცოტა ფრთხილები ვართ და სანამ არ დავინახავთ ამ შედეგით მოსარგებლე ან წარმატებულ ან გამდიდრებულ კონკრეტულ ადამიანს ვართ ინერტულები მონაწილეობა მივიღოთ მსგავს სახის აქტივობებში. ეს არის პროგრამა, რომელიც ფიქრობთ, რომ თავის ამ ეტაპზე, საწყის ეტაპზეც ძალიან კარგი მიზნებისთვის შეიქმნა და ძალიან კარგი მიზნების განხორციელებას ემსახურება. რა შეეხება კონკრეტულად ხაშურს? კონკრეტულად ხაშურში მაგალითად მუნიციპალიტეტის მონაწილეობა გამოიხატება ძირითადად სიმბოლურია. ეს არის მაშინ, როდესაც მაგალითად მეწარმე მიმართავს ამ პროგრამის სარგებლობის ფარგლებში მთავრობას და ეუბნება, რომ მომეც კონკრეტულად ეს ტერიტორია, იჯარით სიმბოლურ ფასად თუ რამ, რომ მე მინდა ამისთვის ამის გაკეთება, აქ ამის გაკეთება და ამის ინვესტირება, ამაში ინვესტირება. სიმბოლურობა მუნიციპალიტეტის მონაწილეობისა გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ ვაფიქსირებთ უბრალოდ ჩვენს პოზიციას. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ობიექტი ძირითადად საუბარია მიწაზე ან მასზე განთავსებულ შენობაზე, მუნიციპალიტეტს დაგეგმილი ხო არ აქვს რაიმე სახის ობიექტის განთავსება, რაიმე გვარად გამოყენება, ამ კუთხით არის ჩვენი აქტივობა, თუმცა აღსანიშნავია, ცირე, მაგრამ საწყის ეტაპზე შესაძლებელია სწორედ სხვისთვის დასანახა ძალიან კარგი ობიექტები, აქ საუბარია როგორც ავტოსამრეცხავებზე, პლასმასის საწარმოზე, საუბარია ყოფილი ეგრეთ წოდებული MTS-ის შენობაში, ქართველებისთვის ძალიან მოყვარული და მიმზიდველი MDF-ის ავეჯის საწარმოს მუშაობაზე. თუმცა საბოლოო ჯამში ვფიქრობ, ამ კუთხით მოსახლეობა მაინც ინერტულია და რაიმე სახის იმაზე საუბარო, მაგალითად მოსახლეობას აქვს ცხოველი დაინტერესება და მონაწილეობს, ასე ვთქვათ, აფეთქება ნამდვილად არ არის, თუმცა დაინტერესება არის, ხედავენ წარმატებულ ადამიანებს და ეს ფიქრობ უფრო უგვიძებს მათ სურვილს მონაწილეობა მიიღონ და ისარგებლონ ამ პროგრამებში. განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც არა მარტო ხაშურში, არამედ მთელ საქართველოში ნომერ პირველი პრობლემა ეს არის სამუშაო ადგილები და ზოგადად ხაშურზე თუ ვისაუბრებთ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული ტრანზიტული ქალაქი და ვიცით ადგილობრივებიდან, რომ ისინი უმეტესობა ყოველ შემთხვევაში თავს იჩენს სწორედ გარევაჭრობით. და როდესაც დაიწყო პროექტი ხაშურის შემოვლითი გზის, მაშინ ადგილობრივები გულისტკივლით აღნიშნავდნენ, რომ შესაძლოა ამ ნაკადი შეამცირდეს თვითონ ხაშურზე გამავალი მოსახლეობის, ზოგადად საქართველოს მასშტაბით, ვინც გადაადგილდება და ამან პრობლემა შეუქმნას მაგ ეგრეთ წოდებულ პატარა ბიზნესებს. აი, ასეთ ადამიანებს რას ეწოდით, თუ შეგიძლიათ თუ დაამშვიდოთ? კი, ეს ასე იქნება, ეს რეალობა, რომელთან შეგუებას ნამდვილად ვერ ვთქვი, მაგრამ რომლის შედეგებთან გამკლავებისთვისაც ეხლავე უნდა დავიწყოთ ფიქრი, იმიტომ რომ ერთ-ერთის ხრი მაგალითად გადატანილი სახელმწიფოთა შორის მნიშვნელობის გზა მოსახლეობის ერთ ნაწილს და არც თუ ცოტას უქმნის საფრთხეს, რომ შეიძლება ის ბიზნესი, რაც გულისხმობს იმას, რომ დილით ადგები, საკუთარ ეზოს კარებს აღებ, კიდე ფიქს სხვადასხვა საქანელას თუ ჰამაკს და ირჩენ ამითი თავს, შესაძლებელია ხვალ ერთი, რომ მოგიწიოს საერთოდ ამაზე უარის თქმა, ან მეორე მოგიწიოს გარკვეული ხარჯების გაღების სანაცვლოდ იქ მისვლა, სადაც უკვე ეს გზა იქნება და იქ ბიზნესის აწყობა. თუმცა ამის პარალელურად აღნიშნული ცვლილება მეორეს კუთხით მუნიციპალიტეტს აძლევს შესაძლებლობას მაქსიმალურად გამოიყენოს და პოპულარიზაცია გაუწიოს უფრო სუფთა ჰაერის მქონე კურორტსურამს, უფრო სუფთა ჰაერის მქონე მაგალითად ხცის თუ ქვიშხეთს. ამ კუთხით ფრაქცია რესპუბლიკელები ვმუშაობთ, ვფიქრობთ, ვცდილობთ შევქმნათ ხაშურის განვითარების ჩვენეული ხედვა, რომელსაც აუცილებლად უახლოესი ერთი თვის მანძილზე აუცილებლად წარუდგენთ
საზოგადოებასაც და საკრებულოსაც, იმიტომ რომ ფიქრობთ ეს არის პრობლემა, რომლის შესახებაც ჩვენ ინფორმაცია გვაქვს და მუნიციპალიტეტი ვალდებულია არსებული რესურსების ფარგლებში უზრუნველყოს ის, რომ ამ პრობლემით დაზარალდეს რაც შეიძლება ნაკლები მოსახლე და დაზარალდეს რაც შეიძლება ნაკლებად. ნახოთ რა გამოგვივა, რა შედეგი იქნება. სამუშაოების კუთხით მე წეღანდელი ნათქვამი მინდა გავაგზელო, რომ ზოგადად ამ კუთხით ჩვენი ფრაქცია ფიქრობს, რომ სახელმწიფო სტრუქტურებში არსებული შტატები არის იმაზე მეტი, ვიდრე რეალურად მუნიციპალიტეტს ჭირდება და სამწუხაროდ ეს არ არის მარტო ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის დამახასიათებელი და ეს არ ეხება ჩვენს მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებულ აიპებს. ეს საზოგადო პრობლემაა. გვესმის, რომ სოციალური მდგომარეობა დღეს ისეთია, რომ მათთვის ის რეალურად მართლა სიმბოლურია, იმიტომ რომ როდესაც აიპში მუშაობ და ხელზე იღებს 80 ლარს, ეს არის სიმბოლური. თუმცა ამის პარალელურად, როდესაც უნდა გადაწყვიტო პრობლემა ეს, რომ რეალურად 180 ლარის ხელზე ამღები ადამიანი იმ ფუნქციას სრულყოფილად ვერ შეასრულებს, არც мотиваცია აქვს, არც სურვილი და სხვასაც უკარგავს мотиваციას დაინტერესებულ კადრს მოვიდეს და იმუშაოს იმ სისტემაში. ამ კუთხით ფიქრობთ რომ ბევრი რამ შესაძლებელია, თუმცა საბოლოო ჯამში ნახოთ რა გამოგვივა, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიღებები ნამდვილად არ ვართ ჩვენ. არც ერთ მუნიციპალიტეტში არც ერთი გამგებელი არ არის საქართველოს რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი. ჩვენ ვცდილობთ ჩვენ ხელს არსებული საშუალებები საკრებულოებში რაც არის გამოვიყენოთ იმისთვის, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან თანამშრომლობის გზით მივახციოთ პრობლემების გადაჭრას. რამდენიმე წუთი დაგვრჩა და ამიტომ ზოგადად პარტიის ამომავალ გეგმებზეც მინდა გითხოთ. იწყება უკვე ნელ-ნელა საარჩევნო კამპანია და ვიცით რომ საქართველოს რესპუბლიკური პარტია უკვე აქტიურად იწყებს შეხვედრებს რეგიონებში. როგორ არის ამ პროცესში ჩართული რეგიონული, რაიონული ორგანიზაციები და დაუშვათ თქვენი პარტიის წევრები, რომლებიც კონკრეტულად ხაშურს წარმოადგენენ? უპირველეს ყოვლისა კიდევ ერთხელ ვიტყვი ამაყათაც და თამამათაც, რომ ჩვენი პარტია 38 წლის ხდება სულ რაღაც 5 დღეში. ამ 38-მა წელმა გვასწავლა არა მარტო დამარცხებები და მასთან შეგუების გზები, მამ შედეგებთან გამკლავების საშუალებებთან მიგვიყვანა, არამედ განვლილმა 4-მა წელმა გვასწავლა ის, რომ როგორ შეიძლება, რა გზით შეიძლება იხელისუფლო პრობლემები გადაწყვიტო და ამასთანავე ემზადო ასევე იმისთვის, რომ მომავალი არჩევნები გამოიყენო ხელისუფლებაში მოსასვლელად, პასუხისმგებლობის გასაზიარებლად. რესპუბლიკა ჩვენ დაახლოებით ალბათ თვის ბოლოსთვის იქნება ერკომი, რომელიც არის ძირითადი მართველი ორგანო პარტიის, რომელიც განსაზღვრავს მნიშვნელოვან საკითხებს პარტიის თვალსაზრისით, რა როგორ უნდა დარეგულირდეს, რა როგორ უნდა გადაწყდეს. პარტია იბრძოლებს და ვფიქრობთ, რომ ჩვენი გადასახედიდან ძალიან კარგად დაგეგმილი საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ჩვენ შევძლებთ, რომ გადავლახოთ ბარიერი, იყოს ჩვენი წარმომადგენლობა და ნახოთ საბოლოო შედეგი რა იქნება. ნამდვილად არ გვაქვს იმისი რწმენა და განწყობა, რომ რომელიმე პარტია ან პარტიათა გაერთიანება შეძლებს, ასე ვთქვათ, პარლამენტში საკონტროლო პაკეტის მიღებას. ეს კარგი არც იქნება, ამას არც ამომრჩეველი არ ეთქოს, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევეგუოთ მრავალფეროვანი და ჭრელი პოლიტიკური ორგანოს, პარლამენტის არსებობის პირობებში ქვეყნის მართვას, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენთაგანი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეა და თითოეულ ჩვენთაგან ისევე როგორც მე თუ თქვენ ცალკე აღებულს აქვს სრული უფლება მონაწილეობა მიიღოს ქვეყნის მართვაში, კონდეს თავისი აზრი და იბრძოლოს ამ აზრის რეალურად განხორციელებისთვის. მადლობა გიხდით ჩვენ თამამზანებისთვის, წარმატებას გისურვებთ. მაყურებელ შევასწრებთ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა თავდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას, ჩვენი სტუმარი იყო საკრებულოს ხაშური საკრებულოს წევრი ლაშა მესხი და ვიდრე დაგემშვიდობებით გასაუბრებთ, რომ ხვალ ფეხბურთში ეროვნული ჩემპიონატის თამაშის ტრანსლირების გამო თავისუფალი ტრიბუნა ეთერში 6:00-ზე გავა.